მის სიტყვას და ამ სიტყვის გარჩევა მოხდება თქვენთან ჟურნალისტებთან. შემდეგ სხვადასხვა ფრაქციის წარმომადგენლის მიერ. მე ვფიქრობ, ეს სწორი გადაწყვეტილება პარლამენტის თავმჯდომარე გამოვა პრეზიდენტის სიტყვის შემდეგ პრაქტიკულად ყოველი კანონპროექტის განხილვა დებატებია და პრეზიდენტმა რა კი ისურვა მიმართოს პარლამენტში და პარლამენტიდან ხალხს სრული კომფორტი უნდა შეუქმნა ჩვენ მას. ბურთი პრეზიდენტის მინდორზეა, ვიმეორებ თუ ის მიიჩნევს რომ კურსი შეიცვალა, ან კურსი იცვლება, ან კურსი საფრთხის ქვეშ არის, მის მიმართვას აქვს საფუძველი. თუ ის მიიჩნევს რომ კურსი საფრთხის ქვეშ არ არის და ამის დამადასტურებელი არანაირი ნიშანი არ არსებობს, მაშინ მის მიმართვას პარლამენტამდე არანაირი საფუძველი აღარ აქვს. მე მგონია რომ ეს ისეთი საკითხებია, რომელზედაც უფრო ღრმა ასთა გაცვლა გამოსვლა იქნებოდა საჭირო, მაგრამ ეს პარლამენტის ნება, მათი გემოვნების საკითხია. თუნდაც ამ ფორმატი ძალიან მნიშვნელოვანია პრეზიდენტის პარლამენტში მიგზავნა. უმრავლესობა გაურბის ამ საკითხის საერთოდ აქტუალიზაციას და ფაქტობრივად ასს უკარგავს პრეზიდენტის მოსვლას. რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის ის, რომ ბოლო კვირების განმავლობაში უმრავლესობა გაურბის დებატებს არა მხოლოდ მედიაში, არამედ ახლა უკვე პარლამენტშიც.